მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გესაუბროთ ფილმზე, რომელზეც საუბარი უკვე ძალიან დიდი ხანია მინდა და სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ მოვახერხე. ფილმი, რომელზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, ვფიქრობ, რომ არის 2021 წლის ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარი და ბოლო წლების გამორჩეული სამეცნიერო ფანტასტიკა. ალბათ უკვე მიხვდით, რომ ამ ვიდეოში საუბარი გვექნება მრჩეულად აღიარებული ავტორის ფრენკ ჰერბერტის რჩეული რომანის დიუნის ეკრანიზაციაზე, რომლის რეჟისორიც დენის ვილნევი გახლავთ. მიუხედავად იმისა, რომ ვიდეო ძირითადად ფილმის განხილვას მინდა დავუთმო, ვფიქრობ, წიგნზე მოგვიწევს საუბარი, რადგან ჩემი აზრით, ბევრად უკეთესი იქნება წიგნთან შედარების პერსპექტივით თუ წავიყვანთ დღევანდელ განხილვას, რადგან არის ბევრი რამ, რაც ფილმმა მოახერხა და წიგნზე უკეთესად გადმოსცა და აგრეთვე არის ბევრი რამ, რაც წიგნში უფრო კარგად არის ვიდრე ვილნევის პროექტში. აქვე გეტყვით, რომ ვიდეოში იქნება სპოილერები, ალბათ უფრო მეტად ფილმიდან, კი ბევრი დროა გასული უკვე დიუნის გამოსვლიდან, მაგრამ თუ ვინმეს არ გსურთ რაიმე დეტალის გაგება, შეგიძლიათ ჯერ ფილმს უყუროთ და შემდეგ დაუბრუნდეთ ვიდეოს. მოკლედ, კარგად მოკალათდით და დავიწყოთ. მოდი ჯერ ავხსნათ მოკლედ რა არის დიუნის სამყარო, საიდან მოდის, ვინ მისცა დასაბამი და ასე შემდეგ. დიუნის სამყარო, რომელიც მწერალმა ფრენკ ჰერბერტმა შექმნა, გვთავაზობს კაცობრიობის ისტორიის ძალიან შორეულ მომავალში განვითარებულ მოვლენებს. ახლა, როდესაც შორეული მომავალი გვესმის და თან სამეცნიერო ფანტასტიკა, ჩვენი ყველას ყურადღება მიპყრობილია ალბათ უფრო ტექნოლოგიებისკენ, ტექნოლოგიური წინსვლებისკენ და თვალწინ წარმოგიდგება ეპოქა, როდესაც ტექნოლოგიები მართავენ სამყაროს. ამის ნათელი მაგალითია იგივე შავი სარკის სერიალში ასახული რეალობა, სადაც ადამიანის ფანტაზია ძალიან შორს არის წასული და მათ უკვე უწევთ წმინდა ტექნოლოგიების საუკუნეში ცხოვრება. მაგრამ ამისგან განსხვავებით დიუნის სამყარო გვთავაზობს არა ტექნოლოგიების მიერ დამონებული ადამიანების ისტორიებს, არამედ უფრო ღრმად იყურება და სახავს სამყაროს, სადაც ტექნოლოგიების განვითარებამ უკვე პიკს მიაღწია და კაცობრიობამ იგი აითვისა, ისე რომ თავად არ გახდა მათი მსხვერპლი. ამის მაგივრად დიუნის სამყაროში არსებობენ სხვადასხვა პლანეტის წარმომადგენელი ოჯახები, სახლები, გვარები. წიგნი კი ორ დაპირისპირებულ სახლს, ატრეიდესებს და ჰარკონენებს გვაცნობს. თითოეულ გვარს თავისი პლანეტა აქვს და ყველა პლანეტას ჰყავს ერთი იმპერატორი, ანუ საერთო ჯამში მათ ჰყავთ ერთი მმართველი. იმპერატორი ზემოდან გასცემს განკარგულებებს და ყველა გვარის წარმომადგენელი ვალდებულია დაემორჩილოს მას. არსებობს ასეთი პლანეტა, არაკისი, რომელიც ერთი შეხედვით არაფრით გამორჩეული პლანეტაა. რო წარმოიდგინოთ იგივე ერაყი ან ავღანეთი, მას არ ცხოვრობენ განსაკუთრებული სიმდიდრითა და ფუფუნებით, პირიქით უფრო მეტიც, მზის სიცხე აღქმულია როგორც ყველაზე დიდი საშიშროება და ამას დამატებული წყლის დეფიციტი, რომელიც ძალიან დიდ პრობლემას უქმნის ადგილობრივებს და ფაქტობრივად მათი კულტურის ძირითად ასპექტებს განსაზღვრავს. ამ სუნელს აქვს ძალიან მრავალმხრივი და აუცილებელი დანიშნულება მოსახლეობისთვის, მისი რეგულარული მიღება იწვევს პიროვნებაში გონებრივ ცვლილებებს, მენტალურ ტრანსფორმაციას და ადამიანს ეძლევა სხვადასხვა შესაძლებლობები, მათ შორის მომავლის ჭვრეტის უნარი, ხანგრძლივდება მათი სიცოცხლის უნარიანობა, სუნელი გამოიყენება როგორც სხვადასხვა პლანეტათა შორის გადასაადგილებელი საშუალება და ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც სულ მახვილდება ყურადღება, რომ მას, ვინც სუნელს რეგულარულად იღებს, ეცვლება თვალის ფერი. არა თვალის გუგის, არამედ მთლიანად თვალის ფერი და ხდება ლურჯი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს სუნელი არის თანამედროვეობის ნავთობი შავი ოქრო, ამ შემთხვევაში ყვითელი ოქრო. ატრეიდესების გვარიდან ჩვენ ვეცნობით ლეტო დიუკის ოჯახს, მათ შვილ პოლსა და მის ხარჭა ჯესიკას, აგრეთვე მხლებლებს, მასწავლებლებს და სხვადასხვა ელიტარულ მეომრებს. ხოლო ჰარკონენების ოჯახიდან ბარონ ვლადიმირ ჰარკონენს და მის ნათესავ მსახურებს. შინაარსის მოყოლა რომ არ გამომივიდეს, ჯერ ვთქვათ, რატომ არის ეს წიგნი განსაკუთრებული და რატომ მოჰყვა მას ამდენი წლის განმავლობაში ამდენი ადაპტაცია სხვადასხვა რეჟისორებისგან. ფრენკ ჰერბერტის დიუნი არ არის წმინდად სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის წიგნი, ანუ ვისაც კლასიკურად ამ ჟანრის მიმდინარეობა მოგწონთ და გაინტერესებთ, ისეთ სტილში მაგალითად როგორიც არის კოსმიური ოდისეა ან მარსელი თუნდაც, არის შანსი რომ ამ წიგნით აღფრთოვანებული არც დარჩებით. ისტორიის მსვლელობა აწყობილია პოლიტიკური, ფილოსოფიური, სტრატეგიურ მილიტარისტული და ამასთან ერთად სამეცნიერო ფანტასტიკის მოტივებზე. რეალურად არც წიგნი და ვინც ნახეთ არც ფილმი დიდად ექშენის თვალსაზრისით ვერ დაიგვეხნის, ანუ ფილმიც კი
რომელშიც ბევრად დიდი ექშენის ჩადება შეიძლებოდა და თან რეალურად პატარა ფილმი არ არის, 2 საათი და 40 წუთია დაახლოებით ფილმის ქრონომეტრაჟი. ფილმშიც კი არ არის იმდენი ექშენი, რომ მთელი ამ დროის განმავლობაში ბრძოლის სცენების გამო დაძაბული იყო. მაგრამ მე მგონია, რომ ეს ყველაფერი მოდის ისევ წიგნიდან, რომელიც აგრეთვე ვერ დაიკვეხნის ექშენის სიმრავლით. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნე სტრატეგიული მილიტარისტული დეტალები ძალიან ბევრია თქო, შეიძლება ითქვას, რომ ეს დაძაბულობა და ექშენი გადაზრდილია სწრაფ პოლიტიკურ ცვალებადობაში. რაც შეეხება ფილოსოფიურ ნაწილს, შეიძლება ითქვას, რომ ეს წიგნის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მხარეა, იმ თვალსაზრისითაც, რომ თითოეულ გვერდში ჩადებულია რაღაც სიმბოლო, რაღაც გარკვეული მნიშვნელობის პერსონაჟი, რომელიც კონკრეტულ მესიჯს ატარებს. ეხლა ფილმთან შედარებით წიგნი რომ ავიღოთ, ბუნებრივია ბევრად ფართოდაა გაშლილი თუ ვინ არიან ბენე გესერიტები, გენეტიკური ექსპერიმენტის შედეგად მიღებული მისტიკური უნარების მქონე ქალები, რომლებიც სპეციალურად იქნენ გამოყვანილი და ერთ-ერთ ბენე გესერიტს წარმოადგენს სწორედ პოლის დედა, დიუკ ლეტოს საყვარელი, ლედი ჯესიკა. წიგნში ძალიან ხშირად ახსენებენ ბენე გესერიტებს და ყოველ ხსენებას თან სდევს თავისი ახსნა, თუ რა დანიშნულება და მნიშვნელობა აქვთ მათ იმპერიისთვის. წიგნს ბევრად კარგად აქვს გადმოცემული იუე, პოლის მასწავლებელი და ატრეიდესების ხალხის დამაქცევარი. სანამ ამ პერსონაჟის გარდამტეხი აქტით ადგება, მკითხველი ძალიან ახლოს მიდის მის ემოციურ ხაზთან და როდესაც დგება საბედისწერო მომენტი, ჩვენ იუეს ხაზს უკვე კარგად ვიცნობთ. განსხვავებით ფილმისგან, რომელმაც ზედმეტად პატარა როლი არგუნა ამ პერსონაჟს და იგივე გარდამტეხ აქტში გაცილებით ნაკლებად ემოციურად ხვდებით მის ბედს. ძალიან მნიშვნელოვანია იმ ფაქტის აღნიშვნაც, რომ როგორც უკვე ვთქვი, ისტორიას თან სდევს ძლიერი ფილოსოფიური ტონი, რაც პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ფილმში პირადად მე ვერ ვიგრძენი. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ჯერ სწორედ ფილმი ვნახე და ამის შემდეგ წავიკითხე დიუნის პირველი ნაწილი. აქედან გამომდინარე ორი აზრი არ არის, რომ ფილმი მომეწონა, სწორედ ფილმმა მიბიძგა, რომ უფრო მეტი გამეგო ამ სამყაროს შესახებ და წავიკითხე წიგნიც. წიგნის წაკითხვის შემდეგ კი ფილმდა შთაბეჭდილებები გარკვეულწილად შეიცვალა. ერთ-ერთი, რასაც მივხვდი, რომ ფილმის ყურებისას დამაკლდა, ეს იყო ზუსტად ის ფილოსოფიური ტონი. ალბათ ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ფილოსოფიის წაკითხვა ყოველთვის უფრო მარტივად და სრულყოფილად ხდება, ვიდრე მისი ყურება ეკრანზე. ეკრანი და კინო ხომ საერთოდ სხვა სპეციფიკაა და იქ სულ სხვა დეტალებზეა ყურადღება გასამახვილებელი. მაგრამ აქვე მინდა შევეხო ერთ თემას, რომელიც არ ვიცი მე მომეჩვენა თუ ნამდვილად ასე იყო. ძალიან დამაბნია და თან ძალიან მომეწონა დიუნკან აიდაჰოს პერსონაჟი და ეხლა ავხსნი რას გულისხმობ. დიუნკან აიდაჰოს როლზე ჯეისონ მომოა ცუდი არ არის ნამდვილად, ის აგრესია, ის სიფიცხე თან სდევდა მთელი ფილმი, მაგრამ თვითონ ჯეისონ მომოაზე ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ყველა ფილმში თამაშობს ჯეისონ მომოას და არა იმ კონკრეტულ პერსონაჟს, რომელიც ევალება. თითქოს ყველა როლში ერთი და იმავე ხასიათის პიროვნებაა და ჟესტიკულაციით, ხუმრობებით მეტწილად ერთნაირია. ანუ ჩემი პრობლემა ამ შემთხვევაში არა პერსონაჟთან, არამედ თვითონ მსახიობთან უფროა. თუმცა ამასთან ერთად აიდაჰოს პერსონაჟს ჰქონდა დადებითი მხარე და გეტყვით რაც. მას შემდეგ რაც ფილმი ვნახე და შემდეგ წიგნი წავიკითხე, მომეჩვენა რომ აიდაჰოს და პოლის ურთიერთობა დენის ვილნევს გაცილებით ცოცხლად და მართლა სასიამოვნოდ ჰქონდა გადმოცემული. რაც შეეხება უშუალოდ ფილმის ძალიან დიდ უპირატესობებს, სანამ ვიზუალურ მხარეზე გადავალ, რომელიც ხელოვნების ნიმუშია მართლა ამ ფილმში, მინდა აღვნიშნო მუსიკალური გაფორმება, რომელსაც სათავეში ჩაუდგა ჰანს ზიმერი, სხვათა შორის ზიმერმა ამ ფილმის გაფორმების გამო ტენეტის კომპოზიტორობაზე თქვა უარი, რადგან როგორც გაერკვა თავად ზიმერიც, ისევე როგორც დენის ვილნევი ძალიან დიდი ფანია დიუნის სერიების. ამიტომ ამ ფილმში მოგცა ის რისი მოსმენაც ნამდვილად გვინდოდა. რაც შეეხება ვიზუალებს და წიგნის სცენების გაცოცხლებას, რამდენიმე სცენაა, რომელიც მართლა განსაკუთრებულად მომეწონა და წიგნის წაკითხვის მერე რამდენჯერმე მოვუბრუნდი. ეს იყო სუნელის მოგროვების სცენა აუცილებლად, იმდენად თამბეჭდავი სცენაა, რომ ხვდები ხანდახან ნამდვილად ღირს, გარისკო და ფილმის ადაპტაციებზე იმუშავა ოღონდ ხარისხიანად. ამასთან ერთად ჩემი ფავორიტია პოლის მომავლის ხედვა, სადაც იგი უდაბნოში უკვე ფრემენების მხარეს იბრძვის. ამ სცენის ფერები, კამერის მუშაობა, პირველ რიგში ის რომ მოძრავი კამერა არ არის და ბრძოლის მომენტი სტაბილური კამერით არის გადაღებული. ამასთან დართული ზიმერის მუსიკა. ჩემთვის ეს არის სრულყოფილი სცენა ფილმში. გამოვარჩევდი არაკისზე მფლობელობის გადაცემის სცენას, სადაც შიკრიკი მოდის დიუკ ლეტოსთან და წარუდგენს იმპერატორის უწყებას.
წიგნისგან განსხვავებით, ფილმში რამდენიმე პერსონაჟის ბედს საბოლოოდ ვერ ვიგებთ, მათ შორის გურნის ბედსაც, მაგრამ ვილნევა უკვე დააანონსა ფილმის მეორე ნაწილი, ვინაიდან რადგანაც ეს ფილმი პირველ წიგნს მოიცავს, მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მეორე ნაწილი უკვე მეორე წიგნის ადაპტაცია იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ფილმი წიგნთან შედარებით ბევრ რამეს ვიწროდ ხსნის და ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ ხსნის, ისტორიის სრულად გაზიარების შემდეგ შემიძლია ვთქვა, რომ დიუნის ფილმმა წიგნის ღირებულებები თავისი ახლებული შტრიხებით მართლა კარგად გადმოსცა და ამით კარგი სამეცნიერო ფანტასტიკა გვაჩუქა. ფილმის დასასრულის პირდაპირ დაირიბად გვეუბნება, რომ ეს მხოლოდ ყველაფრის დასაწყისია და 2023 წელს ჩვენ ამ ისტორიის იმედი მაქვს ისეთივე და ბევრად უკეთეს გაგრძელებასაც ვიხილავთ, რადგან პირველი მიზეზი რატომაც ასეთ პროექტებზე უნდა იმუშავონ და არ უნდა გაჩერდნენ, არის ის, რომ თანამედროვეობა ზედმეტად ააჭრელა სუპერგმირებზე გადაღებულმა ფილმებმა და აშკარად იკვეთება ამ ჟანრის უპირატესობა დღევანდელ კინობაზარზე, რაც ჩემი აზრით მთლად კარგი არ არის, რადგან იკარგება ახალი და ორიგინალური სცენარების შექმნის შესაძლებლობა დაინტერესებული მაყურებლების სიმცირის გამო. მე ვფიქრობ, რომ საჭიროა სუპერგმირულ ფილმებთან ერთად აუცილებლად გაგრძელდეს ფიქრი სხვა ჟანრების და მიმდინარეობების აქტუალურ და აქტიურ მოწოდებაზე კინომოყვარულთათვის, რადგან სხვაგვარად კინემატოგრაფიამ წინ ვერ წავა და ცოტა ხანში დარჩა მხოლოდ ერთი ჟანრი და რა ჟანრი იქნება ეს, თქვენც უჩემოდ კარგად ხვდებით. დღეისათვის მე მგონი სულ ეს მინდოდა მეთქვა, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო და ისიამოვნეთ. მე ალბათ დღეს ამით დაგემშვიდობებით, ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო ვიდეოში სულ მალე დროებით.